მიხაილ სააკაშვილი უახლოეს მომავალში საქართველოში დაბრუნებას გეგმავს. ამის შესახებ ქვეყნის ექს-პრეზიდენტმა უკრაინული მეხუთე არხისთვის მიცემულ ინტერვიუში ისაუბრა. ნაციონალური მოძრაობის ლიდერი, რომელიც სამშობლოში ძებნილი სტატუსით სარგებლობს, მის წინააღმდეგ წაყანებულ ბრალდებებს რუსული პროპაგანდის ნაწილად მიიჩნევს და ვლადიმერ პუტინის ინტერესებს უკავშირებს. მიხაილ სააკაშვილმა უკრაინული არხის ცენტრში სტუმრობისას გუშინ თავისუფლების მოედანზე გამართული მიტინგის შესახებაც ისაუბრა და ჩატარებული აქციის მასშტაბები უკრაინულ მაიდანს შეადარა. ეს მიტინგი თავისი მასშტაბით საქართველოს ბოლო პერიოდის ისტორიაში რეკორდული იყო. აქ მოვიდნენ ადამიანები ყოველგვარი ფულის და დამატებითი სტიმულის გარეშე. ისინი უბრალოდ მოვიდნენ, რომ გამოეხატათ საკუთარი უკმაყოფილება და მთავრობის გადადგომის მოთხოვნა. მე ვფიქრობ, ისინი ამ ბრძოლას ბოლომდე მიიყვანენ. დღევანდელი მიტინგი იყო ძალიან ცივილიზებული, მშვიდობიანი და მე ეს ძალიან მახარებს, იმიტომ რომ მე ბრიუსელიდან ჩემს მეგობრებთან ერთად ასეთი რამის ორგანიზება შემიძლია. ასეთი მასშტაბების თუ ამას უკრაინის მასშტაბებს შევადარებთ, ეს პრაქტიკულად მაიდანი იყო. მე ვიძებნები საქართველოში, მაგრამ მოგზაურობ მთელ მსოფლიოში, ვიღებ საერთაშორისო პრემიებს, ვხვდები ევროპული და არამარტო ევროპული სახელმწიფოების მეთაურებს. სიტუაცია ასეთია, რაში გვადანაშაულებენ, სინამდვილეში ვერაფერი ვერ იპოვეს. ბევრს ხმაურობდნენ ამ თემაზე, მაგრამ ეს რუსული პროპაგანდა იყო, აბსოლუტურად არანორმალური.